Ert kulebas adanicierebas tan ertat megobrebi mis gansakutrebul ghersebats shomis moqvareobas asakheleben. Albat ar gagikurdeba tu am tvisebebis kvesh kartuli showbiznesis ert-erti gamorchiuli Varsklovis Andre Jokhadzis sakhels amoichnobt, romlis 38-18 dabadebis dghese music box-is gadamghebi jgubits moxta. Saghamoze bevri tsnobili adamiani aghmovachinot, romlebats Andrestvis molotsvas tsoret chveni teleekranis sashvalebit gadiqvites. მე მინდა მივულოცო ჩემ ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ერთგულ მეგობარს დაბადების დღე. გარდა იმისა, რომ ყველამ ვიცით, რომ არის ფანტასტიკური, გენიალური მომღერალი, ანრი არის მართლა ისეთი მეგობარი, რომელიც ხშირად არ გვხვდება და ყველას არ აქვს ბედნიერება, რომ ანრისნაირი მეგობარი ყავდეს. მე შემხვდა ეს ბედნიერება. საქართველოს სუპერ ვარსკვლავს ვულოცავ დაბადების დღეს. ვუსურვებ, არ ვიცი, აი მართლა პირველი რაც მაფიქრდება, მინდა რომ ძალიან ძალიან წარმატებული იყოს როგორიც არის, იმიტომ რომ მრავალ ხრივ ნიჭიერია და ყველა მიმართულებით მინდა რომ ძალიან წარმატებული იყოს. ანრის მინდა უსურო დიდხანს სიცოცხლე, ჯამრთელობა. ჯერ მარტო იმიტომ რომ ისეთი ადამიანია, რომ მისი ხმა მარტო ესმოდეს საქართველოს და მისი გამოჩენა ყოველთვის საინტერესოა. საერთოდ ნიჭიერი ადამიანები მიყვარს და რა ვქნა. ძალიან მიყვარს. ულოცავ დაბადების დღეს კიდევ ძალიან ბევრი სიკეთე, ბედნიერება, რა ვიცი, ანრი ძალიან მიყვარხარ. გილოცავ და ვიყავ ცოლ ერთად. გულოცავ დაბადების დღეს პირველ ყოვლისა ძალიან მინდა ვუსურვო მას. დიდი წარმატება, იმიტომ რომ ძალიან მშრომელი არის. Ну მიულოცავ აუცილებლად ვიტყვი რომ უნდა იყოს ჯამრთელი და ანრი რო ჯამრთელად იქნება, ყველაფერს თვითონ გააკეთებს. ანრის გამარჯოსო, იქიდან არის შეძახილები და ანრის მართლა გამარჯოს, ანუს ულოცავ დაბადების დღეს. ეს ადამიანი ჩვენ სფეროში არის ეს პირველი ადამიანი, შეიძლება ბევრია და ის პირველია, თუმცა ეს ადამიანი მე რასაც უყურებ და რაც მეგობრობ, ეს არის ყველაზე შრომის მოყვარე ადამიანი, რომელიც ადამიანსაც არ ძინავს. ანრის მიულოცავთ დაბადების ღამეს და რა დღეს. დიდი სიხარული, დიდი სიყვარული. მე რა შეიძლება შენს უთხრა? ყველაზე მეტად მინდა მისი ჯამრთელობა, კარგად ყოფნა, დიდი ხნის სიცოცხლე. იცი რა გითხრა? თუ სულ ერთი ამბავი, რომელიც ხლართას მოიყო, ნაცინ ადვილია. არაფერი ამოშალო აქედან. როგორი გოგოცეკოთნი, შამოძერწილი, ჭკვიანი, როგორი ჩემოჯახში ეფერება. ხო ისეთ. წარა, იმდენი გოგესინდა, მაგ შემოვჯემობძანდეს საფში უკაცრავად. თუ ჰოლივუდელი ვარსკვლავების დაბადების დღეებს გავიხსენებთ, მათი გრანდიოზული საჩუქრების გაგვახსენდება. საინტერესოა ამ შემთხვევაში ანრიმ რა საჩუქრები მიიღო. ბუშტები მოუტანე და ვისკი ვაჩუქრე. ჩვენ გადავწყვიტეთ მეგობრებმა, რომ ანრის გავუკეთოთ რაღაცა განსაკუთრებული საჩუქარი და ამისთვის ყველამ ასე ვთქვათ ფინანსურად გავიღეთ საჩუქარი. ჩვენ ვაგროვეთ ფული, იმიტომ რომ ანრი, ხო იცით თქვენ როგორ არის, რომ ანრი არის ადამიანი ორკესტრი. სიმღერას წერს, ლექს თვითონ წერს ხანდახან, ყოველთვის არა, მაგრამ გადაღება, მონტაჟი, ჩაწერა, ყველაფერი თვითონ არის და ამიტომ უნდა გაახლოს თავისი სტუდიო, ვიცით ჩვენ მეგობრებმა და ასე რომ რაღაცის ყიდვას რომ აიმე ტანსაცმელი და რაღაც არა. ვაგროვებთ, ვისაც რისი შესაძლებლობა გვაქვს, ფულს ვაგროვებთ, რომ მერე იყიდოს რაღაცა ის თავისი ტექნიკა. კითხვაზე თუ რამდენ ხნიანი მეგობრობა აკავშირებთ ანრე ჯოხაძესთან, მის მეგობრებს უმეტესობა მათგანი ვერ იხსენებს, თუმცა თვლიან რომ წლები მათ კავშირს ვერაფერს აკლებს და წლებთან ერთად მათი მეგობრობა მხოლოდ მყარდება. ჩვენი მეგობრობა უფრო დაიწყო კლიპის გადაღების დროს, მანამდე კი ვიცნობდი და კაი ურთიერთობა მქონდა, მაგრამ აი როგორც ასე ვთქვათ მეგობრობა და უკვე სამი კლიპი გვაქვს ჩაწერილი და გადაღებული ერთობლივი. ვულოცავ ანრის, ძალიან მიყვარს, მინდა იყოს ბედნიერი. ანრის ვიცნობ მე, იცით საიდან ჯერ რო არ მღეროდა. მღეროდა, მაგრამ ეს სცენაზე რო არისო აიქიდან ვიცნობ, იმიტომ რომ დედამის რუსიკოს ვაკავშირებს ბევრი წლების მეგობრობა. სანამ ანრისთან დაუმეგობრდებოდი, ჩემი ოჯახი мама მეგობრობდა მის საოცარ დედასთან, ანუ რუსუდანთან. არ ვიცი, ოჯახებით მეგობრობ. ჩვენ საოცარი სიტბოსკალია, არ ვიცი, საოცარი ოჯახია კანრის.
და მე ესე პატარაობიდან ანუ ერთმანეთს ვიცნობთ ესე მე და ანრი. თავად მომღერალი თვლის, რომ იმ ადამიანთა რიცხვს მიეკუთვნება, რომელიც მისი მეგობრებით ამაყობს. ამიტომაც ეს დღე ძალიან ემოციურია მისთვის, თუმცა მთავარი საჩუქარი ჯერ არ მიუღია და მოლოდინის რეჟიმშია. 18 წლის გავხდი. საერთოდ იმ ადამიანთა რიცხვს მიეკუთვნები, რომელიც ამაყობს თავისი მეგობრებით. დღევანდელი დღეც, როგორც ვთქვათ, მათი გაკეთებული, მათი მოწყობილია და შეიძლება ითქვას დაპატიჟებული სტუმარი ვარ საკუთარ დაბადების დღეს და მიხარია, ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი და მათ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო, რომ ასეთი ლამაზი დღე მომიწყეს. მომღერლის 38-ე დაბადების დღემ საკმაოდ საინტერესო ჩაიარა. ცნობილმა მომღერლებმა თავიანთი რეპერტუარიდან რამდენიმე სიმღერა შეასრულეს. საღამოს წაყვანა კი ტელეწამყვან გიორგი გასვიანს მიანდეს, რომელსაც თანაწამყვანობას აჩიკო მეფარიძე უწევდა. მიუზიკ ბოქსი კი მომღერლს ბევრ სიახლეს უწევს. 39-ე დაბადების დღეზე საპატიო სტუმრების სიაში ერთადერთი.